არ გაგიკვირდეთ განა, იმიტომ რომ იმ რაიონებიდან ცალკე არ არის მოსული. ძირითადი ხელმოწერები შეგროვებულია ქალაქში. ცენტრალურ ქალაქებში. და როდესაც გაისინჯა ეს ხელმოწერები ერთ ფურცელზე, რომელზეც ეტევა 53 ხელმომწერი, ზოგან ნაკლებია რა თქმა უნდა შევსებული არ არის. თითო ფურცელზე სხვადასხვა კუთხის წარმომადგენელია, სხვადასხვა რაიონის წარმომადგენელია. ახლა ამათი ამოკრება, ამორჩევა და დაჯგუფება და ასე თქვა, მეტად რთულ საქმესთან იყო და ახლა ცოტა რო ყოფილიყო რაოდენობა შევძლებდით, მაგრამ 1.5 მილიონი ხელმოწერის ასე თქვა ამის გაკეთება ჩვენთვის შეუძლებელი. ამიტომ ყველაფერი პირობითად ავიღეთ თვითონ დელეგატების არჩევის საკითხიც და არც იმას დაგიმალავთ, ყველგან ვერ შევედით, ყველა საქართველოს ყველა კუთხე კუნძულს ვერ გავწვდით, ჩვენი შესაძლებლობები არ ეყო ამას და ახლა უბრუნდები ამ საკითხს. ყრილობა იღებს ამ ანგარიშს და ვამტკიცებთ, რომ კანონიერად ვცნოთ 1.520.000 ხელმოწერა სიებით გადარჩენისათვის. ვინც ამას ცნობს, გთხოვთ დავიდასტურეთ მანადებს. ალო. ვინ არის წინააღმდეგი ამ გადაწყვეტილების? თავი ვინ შეიკავა? დიდი მადლობა ხარდაჭერისათვის ამ წუთიდან ჩვენ უკვე შეგვიძლია უფრო ხმამაღლა და უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბროთ. კონკრეტულად, რომ გავარკვიოთ, რასთან გვაქვს საქმე. ხელთ მაქვს ოფიციალური ცნობა, რომ ბოლო არჩევნების მიხედვით სახელმწიფო თავისი შესაძლებლობებით, როგორც იტყვიან, რაც დადგენილი აქვს, საქართველოში ყოფილა 2.994.000 ამომრჩეველი. ახლა ჩვენ არ შეგვიძლია იმის შემოწმება, რამდენად მართალია თუ ტყუილია, მაგრამ როგორც იტყვიან კეისრისაო, რასაც ხელისუფლება აცხადებს და რასაც თვლის, რომ ეს ამომრჩეველია, რომელიც ირჩევს სახელისუფლო ორგანოებს და ეს ითვლება საერთაშორისო ორგანიზაციების თანხმობითაც ლეგიტიმურ, ასე ვთქვათ, საფუძვლად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, განაცხადოთ, რომ საქართველოს ამომრჩევლის ნახევარზე მეც აქვს ხელი მოწერილი აი ამ სიებში გადარჩენისათვის. აქედან გამომდინარე, სრული უფლება გვაქვს ვისაუბროთ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის სახელით, ქართველი ერის უმრავლესობის სახელით და მივიღოთ სათანადო გადაწყვეტილება და თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ არსებული კანონმდებლობა საერთაშორისო სამართლის ნორმების მიხედვით 50%-ზე მეტის წვეთს ლეგიტიმურობის საკითხს და მას უფლება აქვს გამოვიდეს თავისი ერის ხალხის სახელით, ამ შემთხვევაში ჩვენ სრული უფლება გვაქვს განვაცხადოთ, რომ ვატარებთ სრულიად საქართველოს ეროვნულ ყრილობას.
ამიტომ მივიღოთ დადგენილება და მე ახლა წინადადება შემოგთავაზეთ, ჩავთავოთ ეს წინადადებად და მივიღოთ დადგენილებათ, რომ სრულად საქართველოს უბრალოდ ჩვენს ყრილობას, ეროვნულ ყრილობას, ჩვენს ყრილობას მიეცეს უფლება გამოვიდეს სრულად საქართველოს და ქართველი ერის ნების გამომხატველ ორგანოები. ვინა ამის თანახმა, ვინა მანდატებით დავიდასტურეთ. მალოთ. ვინ არის წინააღმდეგი? თავი შეიკავეთ. ერთსულოვნად არის მიღებული, მადლობთ. ესე იგი, ყრილობა უფლებამოსილია შეუდგეს მუშაობას ქართველი ერის უმრავლესობის სახელით და გამოვიდეს მისი ნების გამომხატველად. ახლა შემოგთავაზებთ კიდევ ერთ აუცილებელ პირობას და რადგან ჩვენმა ყრილობამ შეიძინა იმის უფლება, რომ გამოვიდეს სრულად საქართველოს აცხოვრებელთა უმრავლესობის, ქართველი ერის უმრავლესობის სახელით, ჩვენ ვიძენთ უკვე იურიდიულ კანონიერებას. ამ შემთხვევაში მთელი ძალაუფლება გადაეცემა ხალხს. თუ ამის შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებთ. ყრილობა უფლებამოსილია, როგორც ვთქვით, გამოვიდეს ხალხის სახელით, ეს კი ნიშნავს, ვიცით ალბათ იურიდიული ტერმინი de iure, ხო? იურიდიულად უფლებამოსილები ვართ, ვისაუბროთ ქართველი ერის სახელით და სათანადო ორგანოებიც ავირჩიოთ. ამიტომ არის წინადადება ავირჩიოთ ორგანო, რომელიც შემდგომში, დღესად და შემდგომშიც გასწევს ხელმძღვანელობას. ყრილობა ვერ იქნება მუდმივ, ასე ვთქვათ, ერთ ადგილზე მჯდომი, ვიცით რა, ყრილობა ეთოს პრეზიდენტს, რომელსაც უნდა გადავაბაროთ, ყრილობამ ჩააბაროს, ყრილობამდე, რომ ის საკითხები გადაწყვეტოს, რასაც ყრილობა მიიღებს. აი ამისთვის გადავწყვიტეთ, რომ პრეზიდენტი არჩეული იქნას, პრეზიდენტის შემადგენლობა 15-17 კაცის შემადგენლობა. თუ მოგცემთ უფლებას გთავაზო 15 კაცის შემადგენლობით, არ არის აუცილებელი ეს გაბერილი ციფრი იყოს, გნებავთ 17 კაცის შემადგენლობა. აი, ესე იგი, იმაში ვართ, რომ არავირჩიოთ ზოგი უხერხულია, ავირჩიოთ და როგორ. რაც ჩვენ წინასწარ შევძლებთ ამ დაძაბულ ვითარებაში, ამ საკითხის გარკვევა, ესეც წინასწარ უნდა მოგვემზადებათ. ახლა აქ ჩვენ დავგვეწყო ამის გარჩევა და ვინ ავირჩიო და რანაირად ავირჩიო, ჩვენ გვინდა საქმე გაკეთდეს. და ხმედით უნარიანი იყოს ის პრეზიდენტი. ამის მიუხედავად ჩვენ ისიც ვიცით, რომ არიან ძალები, ჩვენ კი ვართ უმრავლესობაში, მაგრამ გვაქვს ამის თქვის უფლება, მაგრამ არის კიდევ მეორე ნაწილი, რომელიც არ უერთდება ამ ყრილობას, არ შემოუერთდება, ესე იგი ხელი არ აქვს მოწეული. თუ სიმართლე გვინდა ვიცოდეთ, ვისაც ხელი არ აქვს მოწერილი, მათგან ყველა არ არის ის, რომელიც ჩვენი მოწინააღმდეგეა. ზოგთან ჩვენ მისვლა ვერ შევძელით, რომ ხელი მოეწერა და თვითონ ვერ გამოიჩინეს ის აქტიურობა. მოდი ვაღიაროთ
ზოგი შინაგანად ყველანაირად ხაზი გვიჭერს, მაგრამ შეეშინდა და ეშინია ამ ხელმოწერის. და ზოგი ნამდვილად ჩვენი მოწინააღმდეგე. მიზესთან და მიზესთან. პარტიული შეხედულებებით, ფინანსური შეხედულებებით, თანამდებობების და ამის და გამა. მე ვერ შევძელი ამ ხალხის დარწმუნება, ყოველ შემთხვევაში მე ამდენს იმიტომ ვლაპარაკობ, წამყვანი ვარ და თან გარკვეული განმარტებებსაც გაძლევ. ვერ შევძელი მათი დარწმუნება, რომ ვინმე საწინააღმდეგოდ კი არ ხდება ჩვენი გამოსვლა. ამ საკითხს ვერ გადავწყვეტავთ ბოროტებით. ბოროტებაზე ბოროტების დამატება. გათიშულობით, დაპირისპირებით, ლანძღვით, გინებით და აი ამ უბედურებებით დაჩვენს ტრიალებს. არამედ საჭიროა ამ გათიშულობიდან ცენტრისკენ სვლა, გაერთიანება, შეკავშირება, ატიება ბოლოს და ბოლოს. თუ ვართ ჩვენ ქრისტიანები მართლმადიდებლები, უნდა შეგვეძლოს მიტევებაც. ერთად დაჯდომა, ერთი საერთო ენის მოძებნა და ერთიანად ამ ქვეყნის შველა. და ჩვენ ისეთი დიდი მოვლენის წინაშე ვდგავართ, გვევალება ქართველებმა ეს გავაკეთოთ. სოფლიოს თვალი აქეთ არის მოპყრობილი და სამწუხარო ჯერ მოპყრობილია ისე, რომ როგორ წაიღონ ეს ქვეყანა, როგორ დაისაკუთრო. და სამწუხაროდ ჩვენ აქაური მაცხოვრებლები, ქართველები ხელს უწყობთ ჩვენს მტერს თავისი მიზნების განხორციელებაში. ის სხვა საკითხია, რომ დროში ასე იყო გადაწყვეტილი, ასე უნდა მოხდარიყო. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ გადავარჩინოთ ჩვენი თავი და გადავარჩინოთ ერი და ქვეყანა. გვინდა თუ არ გვინდა, ესეთი კითხვა ისმის და მართალი გითხრათ, ამიტომ თავიდანვე მოგახსენეთ, რომ ვერ ვარ მეთქი კარგი განწყობა, უნება განწყობაზე, იმიტომ რომ არ ჩანს ჩვენი აქტიურობა ისე, როგორც უნდა ჩანდეს. ანუ ჩვენი სურვილები არ მეჟღავნდება აქტიურობაში. არც ერთ ქვეყანაში არ არის, თუ რაღაცა ისეთი სპონტანური რაღაც არ ხდება, ქვეყნის მაცხოვრებელთა 1-2%-ზე მეტი რომ აქტიური იყოს. არ არის არც. მაგრამ ვერ ჩვენ მოვთხოვთ ყველაფერს, არც მოეთხოვებთ. მაგრამ ეს 1-2% სრულად საკმარისია იმ საკითხის გადასაწყვეტად, რაზეც საუბრობთ. თუ კი გვექნებოდა ეს იურიდიული საკითხი, ანუ მხარდამჭერი საქმის. მე ალბათ კიდევ ერთხელ მომეცემა საშუალება მეორე საკითხის განხილვის დროს მე ჩემი მოსაზრებები მოგახსენოთ ამ ყველაფერს და სათანადო დადგენილებებიც მივიღოთ. და თუ ჩვენ გავიარეთ ახლა ეს ნაწილი და პატარა შესავლის გაკეთება, იმიტომ დამჭირდა რომ ჩვენ დიდი წინააღმდეგობების ქვეშ ვიმყოფებით. მოწინააღმდეგე არსებობს. ძალიან დიდი ვიდრე ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ. ეს მოწინააღმდეგე არა მარტო ქვეყნის შიგნითაა, ქვეყნის შიგნით ფაქტიურად მათი აგენტურა, რომლებსაც ჩვენი ქვეყნის წაღება უნდა და ფაქტიურად გაყიდულია, ვიღაცას უკვე ნაყიდი აქვს ეს და აი ამ პირობებში ძნელი იყო მოგვეძებნა ადამიანები, რომლებიც დაგვიდგებოდნენ გვერდით. რომ აქტიურობას ნიშნავს, ხელმძღვანელობა ნიშნავს აქტიურ პოზიციის დაკავებას. ამას გარდა, რადგან ამ თემას შევეხეთ, მოდი ამ ტერმინსაც ვეძებთ. მტერი ყველა მეთოდს იყენებს იმისათვის, რომ ეს საკითხი არ გადაჭრას. დაშინებისასაც, მოსყიდვისასაც, ამ გაუბედურ პირობებში ზოგს თანამდებობას თავაზობენ, ზოგს რაღაც საქმეში ჩართვას და ამ შემდეგ. ყველანაირი მეთოდით და არის საფრთხე, რომ ქმედით უნარიანი ვერ იყოს ის პრეზიდიუმი, რომელმაც ეს ტვირთი უნდა აიღოს, ან მოხდეს ისე, რომ ადამიანები ვართ, ჩვენ ვერ შეძლოს
რაღაც მიზეზთან გამო ამ პრეზიდენტში მონაწილეობის მიღება და წინასწარ თქვენგან ნებართვას ვითხოვ რომ არ დაგვეშალოს ეს პრეზიდიუმი 15 კაციდან 8 კაცი შევიყვანოთ ისეთი რომელიც გამოცდილია როგორც იტყვიან რომელიც დღე და ღამე ამ საქმეშია ჩართული ერთგულია და რაც არ უნდა მოხდეს ეს 8 კაცი შეინარჩუნებს იმ ბირთვს და ამ პრეზიდიუმის როგორც იტყვიან სიცოცხლის უნარიანობა შეინარჩუნებს თუ მომცემთ ამის უფლებას შესაბამისად მე ასე ვთქვათ პრეზიდიუმის წევრების გვარებსაც მოვახსენებ თუ ვართ ამისი მომხრე გთხოვ დავიდასრულოთ ყველაფერი მადლობა წინააღმდეგი ვინ არის თავი ვინ შევიგავთ მადლობა და ახლა მე მოგახსენებთ ასე ვთქვათ ვინ მოვიაზრეთ ვისთან შევძელით რომ გვესაუბრა და მათგან თანხმობა აგვეღოთ ჩვენზე არ ვლაპარაკობ ესე იგი ჩვენი ხალხი მაპატიეთ რომ ამ სიტყვებით ვამბობ ყველა ჩვენია ისეთ ნუ გავიგოთ ყველა ჩვენია ყველა სიტყვაზე ნუ გავამაგებინოთ ზურაბ ქელექსაშვილი გიორგი ლაშა-ლომიცი მანანა საღლია ლია ლაბაძე თინათინ თოდაც ეკა ილურიძე მედია რიკაძე გელა მელაძე აი ეს 8 კაცი ამას მე გთავაზობ ჩვენი ასე ვთქვათ იმ წრიდან რომლებიც წლების განმავლობაში ამ ტვირთს ზიდან უანგაროდ და ყოველგვარი ასე ვთქვათ საზღაურის გარეშე ამასთან 15 კაცი რომ შევავსოთ დანარჩენს წაგიკითხავთ ბატონი ნუგზარ ბარდაველიძე ხელოვნებად ცოდნი ვარ ქალბატონი დენიზა სუმბაძე პროფესორი მეცნიერებათა დოქტორი იური სიხარულიძე მეცნიერებათა დოქტორი აკადემიკოსი სირა თელოიანი ეს არის საქართველოში მაცხოვრებელი ქურთების საზოგადოების გაერთიანების საზოგადოება დაგვთანხმდა პრეზიდენტში თანამშრომლობაზე ბატონი თემურ ქორიძე ჯონი ბიჭიაშვილი ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი აკადემიკოსი საქართველოს ინტელიგენციის კავშირის თავმჯდომარე და ბატონი გივი ასაშვილი ასული იყო ვერ დაუკავშირეთ გვაქვს ამის სურვილი რომ ჩვენთან შემოვიდეს სამხედრო მეცნიერებათა დოქტორი აკადემიკოსი ბატონი იური სიხარულიძე ბატონი იური სიხარულიძე პროფესორი აკადემიკოსი ახლა კიდევ გეუბნებით მაინც არა ვარ ჩვენ იმით შეზღუდულები რომ მაინც იყოს ეს რაოდენობა თუ იქნება ვინმესგან რაიმე წინადადება ნუ ზად ვართ მივიღოთ შევავსოთ და როგორც ყველაზე დიდ დამნაშავე ამ საქმეს ყალებში ჩავსვავ თურთან ისო დამნაშავეს მომეცით უფლება რომ თვალი თქვენი თვალი ხელობის თვალი კონდეს ამ პრეზიდენტს რომ არ დაშალო არ ჩაშალო რაიმე საქმე არ გაგვიქუჩა იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით ტერი მუშაობს და რომ არ დაგვეშალოს ჩვენ ეს პრეზიდენტი და რომ არ დინარებებმა არ დაიწვოს შიგნით სხვადასხვა რაღაცები არ განვითარდეს გთხოვთ ერთ შემთხვევაში დავემტკიცოთ ეს ხალხი ვინც შემოგთავაზეთ თუ გექნებათ სურვილი დავამატოთ და ამასთან ერთად
მოდის მოითხოვ არა და ასე თქვა არის რაღაცები მოსალოდნელი თორე სხვა მიზეზის გამო ეს ზედმეტი ტვირთია მეტი არაფერი არ არის მომეცით უფლება რომ საჭიროების შემთხვევაში პრეზიდენტის გადახალისების საკითხი 50%-მდე შევძლოთ ვინც არის ამის თანახმა გთხოვ დაგვიმტკიცოთ ესია და მადლობ წინააღმდეგ ვინ არის თუ არის წინააღმდეგ არა ხალხი შევიკარეთ მადლობთ და ამ ჩვენი სიიდან ვინც ბრძანდებით დარბაზში შეგვიძლია ამოვიდეთ დავიკავოთ ადგილი ფაქტიურად ეს ის პრეზიდიუმია რომელსაც ყრილობა უფლებამოსილება უნდა ჩავაბაროთ შემდგომი მუშაობისათვის თუ ვინმეს გვიჭირს ამოსვლა და რაღაც ისეთ მდგომარეობაში ვარ ყოველ შემთხვევაში გვარი და სახელები ვიცით ჩვენ მზად ვართ აგერ დავუგზავნეთ და ვიდრე ისინი მობრძანდებიან ვიდრე ისინი ამოვლენ მე მინდა პატარა განმარტებაც მოგცეთ კიდევ ჩვენ წელობამ უნდა ჩავაბაროთ უფლებამოსილება გადავცეთ პრეზიდენტს მუშაობის გაგრძელებისათვის და პრეზიდენტს დავალება უნდა მივცეთ შეგვიძლია ახლა ვთქვათ შეგვიძლია ის ბოლოსთვის გადავიტანოთ მაგრამ ახლა განმარტებისათვის რომ პრეზიდენტმა უნდა შეძლოს ჩვენი ყრილობის დადგენილებათა აღსრულება ანუ დავალებას აძლევს ყრილობა პრეზიდენტს თავისი დადგენილებების აღსრულებას და ამის უფლებამოსილება ეძლევა ჩვენს პრეზიდენტს იმისათვის რომ კარგად გავიაზროთ მას ასასრულებელი როგორ ეცით მას ერთგვარი საკანონმდებლო უფლებები ექნება როგორც ყრილობა აბარეთ დროებით ასე ვთქვათ იმ საკითხების მოგვარებით მაგრამ მას ექნება შესაქმნელი აღმსრულებელი საბჭო ყრილობის დადგენილებათა აღმსრულებელი საბჭო და მე გთავაზობთ რომ ამ საბჭოს შემადგენლობაში 37 წევრი იყოს ახლა ასახსნებად ჩვენ უკვე შექმნილი გვაქვს მაგერ ხელთ მაქვს შორიდან შემიძლია გაჩვენოთ 2500-ზე მეტი ადამიანის ხელმოწერა ადამიანებისა გარკვეულ შეთანხმებაზე სწორედ იმ საკითხების ასასრულებლად რაზეც ჩვენ საუბრობთ მაგრამ თავისთავად ეს ხალხი ყველა ერთად ამ საკითხის გამგეთებელი ვერ იქნება მათ არ ჰქონდათ კიდევ ის იურიდიული საფუძველი რომ ესაუბრა და გამოსულიყვნენ ქართველი ერის სახელი ჯერ არ ჰქონდათ ჩვენი ის ხელმოწერები რაოდენობა არ იყო ჯერ ახლა დადასვლა ესე იგი მოგვეცით უფლება რომ 37 კაცის ხელმძღვანელობით დაიწყონ მუშაობა მათ პრეზიდენტმა იმუშაოს და აგრძელოს მუშაობა და შექმნას ის ასე ვთქვათ ეროვნული თანხმობის ის ჯგუფი რომელიც თავის თავზე იტვირთებს აიღებს ქვეყანაში ამ საკითხების გადაწყვეტას მას მუშაობა დაჭირდება პარტიებთან ინტელიგენციასთან ხელისუფლებასთან თვითონ და ასე შემდეგ საზღვარგარეთის ქვეყნებთან თუ ხარ თანახმა რომ პრეზიდენტის დადგენილების ჩვენი ეროვნული ყრილობის დადგენილების აღსრულებელი საბჭო განისაზღვროს 37 კაცის შემადგენლობით თქო დავისაძრო მადლობთ წინააღმდეგი ვინ არის თავი ვინ შევიგავთ მადლობთ კიდევ ერთხელ მადლობთ
ამით შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველ საკითხზე მთლიანად ამოწურულია ჩვენი თვისწესრიგი და ჩვენ პრეზიდენტი უფლებამოსილია შეუდგეს მუშაობას და გადავიდეთ მეორე ძირითად საკითხზე. ანუ პირველის დამტკიცება მოგვცა საშუალება რომ ვისაუბროთ და განვიხილოთ მეორე საკითხი. მეორე საკითხი გახლავთ ხელისუფლების შესახებ. ეს ისეთი საკითხია, რომ რა გვაქვს მხედველობაში? რა ვაყენებთ დღევანდელი დღისათვის და რას მოვითხოვთ? ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. თუ მოვცემთ უფლებას ცოტა მეც ვიტყვით ჩემს სათქმელს, ანამძღვარივით და კიდევ ვამბობ, წინასწარ ჩვენ არ ვისაუბრია, რომ ვინ გამოვიდეს. არის ერთი წინადადება, თხოვნა იყო ბატონი ილია ბეგიაშვილისგან, რომ თუ შეიძლება მე ჩემს ასე ვთქვათ მოსაზრებასო რაღაც აქვს, რომ გააცნობს ყრილობას და კი ბატონო. თუ ვინმეს გვინდა გამოსვლა ჩვენი მოსაზრების თქმა, გთხოვთ, რომ სამდივნოს ვაცნობოთ. ამ ყოველ შემთხვევაში ადგილიდან შეიძლება მოვახსენოთ. არც ისეთი დახურული სივრცეა, რომ ვერ გავიგოთ ერთმანეთის, ალბათ ხმას მივაწვდეთ. მართალია გახმოვანების გარეშე ცოტა ძნელია, მაგრამ თუ გიჭირთ ამოსვლა, ადგილიდან შეგიძლიათ ვცამოთ. რა შეეხება ეს საკითხი? ცოტა ეს იმდენად საჩუქრო საკითხია, მე უნდა ვთქვა, თორემ მიმართულების მისაცემ. მე მიჭირს ახლა ყრილობას მოვახსენო ყველა ის საქმიანობა, რასაც მე 12 წლის განმავლობაში ვეცე. კარგი იქნებოდა თუ ეს ჩვენ რაღაცა ფორმით გვეწოდინებოდა. ორ მოკლით მაინც. თუ 12 წელიწადია მოგახსენებთ წერ უშველებელი მასალაა დაწერილი. უამრავი ადამიანია ჩემთან გავლილი ამ ხრივ. დიდი მუშაობაა ჩატარებული, ძალიან დიდი მუშაობა. და ერთი და იგივე საკითხი ბრუნავს. ერთი და იგივე. რაც შეეხება თვითონ ხელისუფლების საკითხს. ძალიან მოკლედ. ჩვენ აღმოჩნდით ის თაობა, იგენაცვალე არ ვიცი როგორ ის უკან არის მისული. ჩვენ აღმოჩნდით თაობა, რომელიც აღმოჩნდით დროის მიხედვით, დროსა და სივრცეში, საუკუნეთა ათასწლეულთა გასაყართან, რა დროსაც სამყაროში დიდი ცვლილებები ხდება. ეს ცვლილებები ზემოქმედებს და ჩვენ ჩართული ვართ ადამიანები ამ პროცესში, გვინდა თუ არ გვინდა. ჩვენ დროში ვცხოვრობ, დროის მიხედვით ვიბადებით და თუ რამე ხდება, დროის მიხედვით ვითარდება. ჩვენი წინაპრებიც იყვნენ უშველებელი, ასე ვთქვათ, წინა პერიოდია გავლილი, რაღაც გველოდება მომავალში, მაგრამ ჩვენ ვართ ის თაობა, რომელსაც ხმამაღლად არ არის ეს ნათქვამი, კაცობრიული მნიშვნელობის საკითხებად გადასაწყობი. უწინარესად ჯერ ჩვენ და შემდგომ. მაგრამ არის მაგრამ. ჩვენ სრული უფლება გვაქვს, არჩევანი თავისუფალია, უარი ვთქვათ ამ მისიის შესრულებაზე. მოცემული გვაქვს გარკვეული დრო, სამოქმედო, ეს დრო უკვე იწურება 12 წელია. გარკვეული შესაძლებლობები გქონდა ჩვენ 9 წლის თავზე, 2003 წლის 9 აპრილისაც ყველაფერი იყო მზად, ის გავუშვით ხელიდან. მაგრამ დაგვრჩა კიდე გარკვეული შანსი და ჩვენ ფაქტიურად ამ შანსის გამოყენების ბოლო ცდაზე ვართ. მე 12 წელია, ამის შემდეგ უკვე
მე ვერაფერს ვეღარ დაგელაპარაკებ, როგორც კი გავა ეს წელი. 9 იანვრის შემდეგ, 2007 წლის 9 იანვრის შემდეგ, თუ ასევე დორეთ წავიდა, როგორც ითქვიან, ჩვენი საქმიანობა და ვერ შევძელით იმ ამოცანაზე გადაწყვეტა, რაზედაც ფაქტიურად ამდენს ვწვალოთ და ყველაფერს ვცდილობთ. დავემშვიდობებით ერთმანეთს, ყოველ შემთხვევაში მე ამ თემაზე ხმას აღარ ამოვიღებ. იმიტომ რომ ჩვენ ამ შესაძლებლობას დავკარგებთ და დავკარგებთ სამუდამოდ. მაშინ პროცესი სხვანაირად განვითარდება, დროსა და სივრცეში ჩვენი დაუყვა გადაწყვეტილია სამწუხაროდ, მაგრამ საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს გადარჩენის შანსი. ისეთი შანსი, რომ შემდგომ ეს ქვეყანა ხდება პირველი ქვეყანა მსოფლიოში. სადაც მთელი ქვეყნის მეფენი მოიტანენ თავიანთ დიდებასა და პატივს. ქვეყანა, რომელიც ხდება მთელი მსოფლიოსთვის სალოცავი და ასე შემდეგ. ეს შანსი არსებობს. მაგრამ არსებობს დაკარგვის, ამ შანსის დაკარგვის, ასე როგორც ითვლიან, პერსპექტივა. ანუ შეიძლება ჩვენ აღმოვჩნდეთ ის მევენახეები, რომელიც აგერ 12 წელია ვჭობთ, დათბირობთ და დაჟინებით ვითხოვთ, რომ მოდი მოვკლათ ეს მამის გამოგზავნილი ძე, გადავაგდოთ ვენახის გარეთ და ვენახიც ჩვენ დაგვრჩება და მოსავალიც. სამწუხაროდ მას ასეთი გაგრძელებითი განმარტება აქვს. ასიზავს მაშინ ვენახის პატრონი. ასუხი ასეთია, რომ მაშინ მოვა ვენახის პატრონი, მე ვენახებს დახოცავს და ვენახს სხვას გადასცემსო. ჩვენ ზუსტად აი ამ, როგორც ითქვიან, ნათქვამის აღსრულების პროცესში ვიმყოფებით. გაფრთხილება გვაქვს. მტკიცედ იფყარაცა გაქვს, რათა არავინ წარგდაცოს შენი გვერდები. ჩვენ გვაქვს მოცემული ეს გვერდები. მაგრამ წარდაცვაზეც ბევრი მოშალობს. სამწუხაროდ აი ეს ფრთხილად იყავი, ამას ვერ ვიჩენთ. სამწუხაროდ იფხიზლეთ, როცა აი ვერ გამოფხიზლეთ. გძინავს. ჯერ კიდევ ილუზიაში ვართ. ჯერ კიდევ გონია, მოვა ვიღაცა ძიას სემი, მილიარდებს მოგვიტანს, კარგად ვიცხოვრებთ, ჩვენიერი მომავალი აშენდება. არავინ არ მოგვიტანს ჩვენთვის. თუ ვინმე რამეს მოიტანს, იმიტომ რომ მე წაიღოს 10-ჯერ, 100-ჯერ მეტი. საბოლოო ანგარიშით თუ ვადევნებ თვალს, ალბათ ხედავთ, რომ ყველაფერი იყიდება. ამ ყველაფერში მე რთული არა მარტო მიწას, ქონებას, სულიერ მატერიალურ ფასეულებებს, არამედ იყიდება ადამიანი, იყიდება სინდისი, იყიდება ნამუსი, ყველაფერი იყიდება. მე არ ვიცი, შესაძლებელია სხვანაირად გვეჩვენება ეს თავისუფლება, რომ ძალიან კარგია, მაგრამ ადამიანებმა როგორღაც უნდა გავიგოთ, რომ ბუნებაში, სამყაროში აბსოლუტური თავისუფალი არაფერი არ არის. რაღაცა ზღუდავს ყველაფერს. ბოლოს და ბოლოს დედამიწა მზის ირგვლივ ბრუნავს, თავისუფალი არ არის, თავის ჭვაზე კი არ არის. არ არსებობს სრული თავისუფლება. ადამიანის ასე გათავისუფლება, როგორც ჩვენ გავიგეთ ქართველებმა, ერთის მხრივ. და მეორეს მხრივ, როგორც გთავაზობენ. გთავაზობენ იმიტომ, რომ სწორედ ჩვენ სისუსტეებს იყენებენ. ფული, თავისუფლება ხანსეს, სწორედ ამითვე, როგორც იტყვიან, მოახერხეს, რომ უკვე ფაქტიურად ჩვენ არა ქართული ხელისუფლება გვაქვს. არა მარტო გვარებს გულისხმობ ამ შემთხვევაში.
ცნობიერებით, შემეცნებით, არა ქართულია. არა იმიტომ, რომ არ ლაპარაკობენ ან ქართულად, ან საქართველოზე და ქართველი ერისთვის. სიღრმისეულად თუ ჩაიხედავთ მათ ქმედებაში, არაფერიაში ქართული. კი არის ახლა თანამედროვე სოფლიო გლობალურ მოწოდება, ასე ვთქვათ, გლობალიზაციის, ინტეგრაციის და ასე შემდეგ, აი ესეთი სიტყვები, როგორც ქვია, საბაზრო ეკონომიკა და ასე შემდეგ, მაგრამ ქართული ერის ინტერესი არ არსებობს. არ არის გათვალისწინებული არც ერთ ამ სქემაში. წინა შეხვედრებზე ვისაუბრებ, ბევრი მაქვს ნათქვამი, ახლა შემიძლია გავიმეორო. უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში 3 ჯერ შეცვალა სოფლიო მმართველობამ გეოსტრატეგიული გეგმა. გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული გეგმა 3 ჯერ შეცვალა. უახლესი გეგმა ჩაშვებული არის 2003 წლის დეკემბრიდან. კონკრეტულად 13 დეკემბერი ოფიციალურად გაფორმდა. არც ერთ ამ გეოპოლიტიკურ სტრატეგიულ გეგმაში ქართველი ერი როგორც ასეთი არ მოიაზრება. კავკასიაში მოიაზრება სხვა ერი, თუმცა ისის დროებით. ის რაც ფიზიკურ მხარეს ეხება, იმ გეგმების ასრულებისა, რაც ჩვენ თავს ტრიალებს. ხვალდაზე აღმოჩნდება, რომც დიდი უბედურება, ანუ სტიქიური უბედურება არ მოხდეს, თავზე არაფერი არ დაგვატყდეს, რომც დიდი ომი არ შედგეს, არადა ესეც შესაძლებელი იყო და კვლავ რჩება, ანუ მუდმივ ხდებოდა პროვოცირება, როგორღაც დიდ ომში ჩართული იყო ქართველი ერი. აღმოვაჩენთ, რომ ტერიტორიებს დავკარგავთ და ნელ-ნელა საერთოდ ყველაფერს დავკარგავთ ქართველები. ხასოს ვამე, ქართველები პირველ რიგში. ოღონდ დანარჩენი ერის წარმომადგენლებს მინდა უთხრა, რომლებიც აქ ცხოვრობენ, როგორც კი ქართველები დავკარგავთ ამ ყველაფერს, მე მათი ჯერი დადგება. ამიტომ დიდი სიფრთხილე და დიდი სიფხიზლე გვმართებდა ჩვენ და გვმართებს. მე ახლა ანალიზის დრო არ აქვს, რომ ჩვენ ამებზე ვილაპარაკოთ, და წერილობას ვატარებ და არა, ასე ვთქვათ, როგორც იტყვიან სამეცნიერო კონფერენციაზე. სადაც რომელიმე საკითხი განიხილება. არ გამოვიჩინეთ სიფხიზლე, თუმცა ერთადერთი გამართლება გვაქვს, რომ არის რეალურად არის დროსა და სივრცეში მოვლენა, რაღაც დიდი სამყაროსეული მოვლენა. ჩვენ ამ მოვლენის უნებლიე თანამონაწილეები ვართ. ოღონდ უნდა შევიცნოთ და შევიგნოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია სამყარო უფალი მერთი გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ქვეყანაც ვიხსნათ და პირიქით ეს ქვეყანა მსოფლიოში გახდეს პირველი ქვეყანა. და ყველას ვალია, ჩემი ვალი კი არა, ჩემი ვალია მე თქვა, ლაპარაკობ. და რაღაცას ვაკეთებ კიდეც იმის მიუხედავად, რაც ჩემს თავს დატრია და ამ 12 წლის მანძილზე. ვაკეთებ იმას. ყველას გასაკეთებელია ხალხი. დღეს თუ არა, ხვალ ყველას ბინაზე დაიჩოთებს უბედურება. ოღონდ როცა ეს მოხდება, მაშინ გვიანი იქნება. ჩვენ მოქმედების ვადა და დრო გვაქვს. აი დღევანდელი დღიდან კიდევ 2 თვე. დღევანდელი დღიდან 2 თვეში უნდა გადავწყვიტოთ საკითხი. ყველაფერი მწიფია, მომზადებულია, იქნებ გადამწიფებულიც არის, მაგრამ ყოველდღე ვცილდებით ამ მიზანს. დიდი პარადოქსის პროცესში ვიმყოფებით. რომლისკენ გადავიხრებით, არ ვიცი. გუშინ უკანასკნელ წუთებამდე და აი დღევანდელ დრამდე მე კიდევ არ ვიცოდი, არ მქონდა იმის რწმენა, რწმუნება უпроსტորეთ თუ ვიტყვით, ჩვენ შევძლებთ თუ არა ყველაფერი ჩატარდეს. უფრო დიდი შესაძლებლობა არსებობდა, რომ ვერ ჩაგვეტარებინა და აი ღმერთსა მადლი იმდენი მაინც მოვედით, რომ ლეგიტიმურობის საკითხი გადავწყვეტეთ.
კანონით გატენილი უნდა იყოს საქაურმა ქვეყნის ბედზია ლაპარაკი და თქვენ ნახეთ ხვალ ან გუშინ რა იყო აქ იუმორი არ მიმართება რა ამბავია რაღაცა სხვა რამ ტრიალებს ჩვენს თავს ჩვენ უნდა შევცვალოთ სისტემა მართვის სისტემა ისე კი არა რომ მაბადეთ პატარა განმარტებას გაზრდით ხელისუფლების საკითხებზე საუბრობთ რა არის რა მოთხოვნა აი აქ მე უკვე პირდაპირ ამ მოთხოვნების გაშიფრვაზე გადავედი სისტემა უნდა შეიცვალოს და არა უბრალოდ ახლა პრეზიდენტი იყოს თუ არ იყოს მინისტრ-საბჭო იყოს თუ არ იყოს ან რომელი სამინისტროები იყოს და ანუ ამ დაგვარი სისტემის ცვლილებაზე კი არა ან იმ რეფორმებზე ამათ რო დაარქვეს და ყველაფერი ეროვნული დაინგრა და ინგრევა ამ ცვლილებებზე არა ლაპარაკი ფორმაციული ცვლილება ერთი საფეხურით უნდა მოხდეს ჩვენი ანაცვლება თუ ამ საქმეს ვაკეთებ როგორი უნდა იყოს რანაირი უნდა იყოს რა გაკეთდეს და შემდეგ ყველაფერი გვაქვს ოღონდ ვინ უნდა გააკეთოს ზოგადი სახელი ქვია ქართველი ერის და საქართველოს მაცხოვრებლის გასაკეთებელია სხვა არ მოვა და ჩვენს გასაკეთებელს არ გააკეთებს სხვა თავისას აკეთებს კიდეც და თავისას გააკეთებს ჩვენსაც არ გააკეთებს ამიტომ ყველა ვართ გადასარჩენი ყველა აბსოლუტურად შანსი გადაჭენს ყველას გვეძლია თვითონ ამ ხელისუფლებასაც კი იმ საწოდავ ასე ვთქვათ ხალხს რომელსაც არ ვერც გაუგია რას აკეთებს ვის ემსახურება ვის ინტერესით იცავს და ვის სანაცვლოდ ანგრევს ამტვრევს და თავზე აკლებს აფშნის ვერ გაარჩია მტერმოყვანილ იმიტომ რომ მისი მოვალეობა ეგ არ არის მისი მოვალეობა იმ დავალებების ასრულება რაც მას ეძლევა აი ამ ასრულებაში წარმოგიდგენთ თუ კარგად რო ასრულებდნენ აქამდე ცუდად იქნებოდა ჩვენი საქმე უფრო უარესად სისტემა უნდა გამოიცვალოს რაც თავის თავში გულისხმობს არსებული ხელისუფლების ახლით შეცვლას სისტემას ვერ გამოვცვლით წინ სწრებით თუ არ იქნება ხელისუფლების გამოცვლა იმიტომ რომ არსებულ ხელისუფლებას ამ ნაბის პირდაპირ მნიშვნელობით არ გადადგას სწორედ მასთან ამ მოლაპარაკებების როგორც იტყვიან შეთანხმებების საკითხები ექნება გადასაწყვეტი იმ პრეზიდენტს რომელიც ავირჩია და რომელსაც დაავალებს ალბათ დავავალებთ ახლა ხელისუფლების შესახებ როცა ვლაპარაკობ თუ დავიწყებთ ამაზე საუბარს დავავალებთ რომ აი პრეზიდენტმა ეს საკითხი გადაწყდეს ხოლო დიდი ილუზია რო არ წარმოგვექმნას მოწინააღმდეგე იქნება იარსებებს და არა გონია რომ დიდი სიხარულით შეხვდნენ ჩვენი მიღწევების გადაწყვეტილებას აქედან გამომდინარე ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ ეს საკითხი როგორღაც მშვიდობიანად გადავწყვეტოთ მოლაპარაკებების გზით და დარწმუნების გზით ამ დაგვარი განწყობით რაც დღევანდელმა დღემ გამოაჩინა ჩვენ შემდგომ საკითხს ვერ გადავწყვეტთ და იმისათვის რომ იმ მეორე ნაბიჯთან მივიდეთ გაასკეცებული ალბათ მუშაობა დაგჭირდება თქვენი დახმარების გარეშე ეს საქმე არ გამოვა საქართველოს მოსახლეობის ქართველი ერის დახმარების გარეშე ეს საქმე არ გამოვა ერთი ადამიანი ვერ გადაწყვეტს მთელი ერის გადასაწყისს ჩვენ ის რაოდენობა ყავს იურიდიულად ხარდამჭერი მაგრამ აქტიური ნაწილი გვაკლია აქტიური ნაწილი ყველა თავის თამაშს თამაშობს ამაშია ჩვენი უბედურება ჩვენ დაგსასრულები ვართ იმ აქტიური ნაწილის დაგსასრულების გამო იმიტომ ყველა თავის პატრონი ყავს ყველა თავის იმიდან ფინანსდება და ცოტა გვიჭირს პატრონის გან თავის გამოხსნა და მე საერთო საქმეში ჩართვა მე ჩდება ხოლმე რომ თურმე კი გვინდა მაგრამ არ გვიშვებენ აი ეს არის ჩვენი სახელისუფლო საკითხი რომელიც ჩამოყალიბებულია აი ამ ხელმოწერებში ჩვენ ამ ხელმოწერების გარეთ ვერ გავართ ჩვენი წრილობა ტარდება იმ ხელმოწერების მოთხოვნების საფუძველზე
ეს მოთხოვნები კი ასე იკითხება, მე წავიკითხავ, რომ კიდევ ერთხელ გავიაზროთ, რაც თანაგვაქვს საქმე. მიმაჩნია, რომ აი რაზე აწერს ჩვენი 1.500.000 კაცი ხერს, 520.000 რაც ჩართული. მიმაჩნია, რომ ამ გზით კოსმოპოლიტური, თალმოდისტურ, მასონური, სოროსული ამ ხელისუფლებით ვიღუპები და მხარს ვუჭერ. პირველი, საქართველოს ნეიტრალიტეტს განსაკუთრებული სტატუსი. არც ჩრდილოეთი, არც დასავლეთი, არამედ ყველასთან თანაბრად კეთილმეზობლურად. მეორე, უფლებრივად, ეს იურიდიული ტერმინია და არა, ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული სიტყვია. უფლებრივად დაცული იქნას პრინციპი. საქართველოში წარმოშობით ქართველი მასპინძელია, არა ქართველი სტუმარი. ანუ, განმარტებით, საქართველოს განაგებს ქართველი ერი, ერთიანი ეროვნული, ამასთან ჭეშმარიტ და დემოკრატიული იდეოლოგიის საფუძველს. საქართველო თავის ისტორიულ ტერიტორიულ ფარგლებში თავისი მიწით, წყლით, წიაღისეულით, სხვა სულიერ მატერიალური ფასეულებებით წარმოადგენს ქართველი ერის საკუთრებას და მისი გაყიდვის, გაცემა-გასხვისების უფლება არავის აქვს. გაცემული, მითვისებული, გასხვისებული უკან უნდა დაბრუნდეს. ეს არის ძირითადი პრინციპი, რაზედაც ხელს მესამე საკითხიც არ, მაგრამ მესამე საკითხზე მე ვილაპარაკებ, სწორედ ხელისუფლების წინაზე და რაღაცა შევეხერო სისტემა გამოსაცვლელი ამაზედაც ხელს გვიწერს. ეს არის ძირითადი საკითხები, რომელიც განსაზღვრავს როგორც საგარეო, ასევე საშინაო პოლიტიკას ქვეყნის მომავლისათვის, რაც უნდა ახალ სისტემის პირობებში დაინერგოს. ახლა თუ ამაზე ჩემი განმარტება საკმარისი იყო და ჩვენ კიდე ამასობაში გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ვთქვათ ამის შესახებ, თუ არის ეს წინადადებები, გავშალოთ კამათი. თუ ნუ ახლა მე კიდევ გეუბნებით, აქ ვერ შევძლებთ საკითხების დანაწევრებას და მე იმ დანაწევრებულ საკითხებზე პასუხი გასცემ. ძალიან შორს წავიყვანს ეს საკითხი. აქ ძალიან მოკლედ არის განმარტებული, რა ის უკან უნდა დაბრუნდეს. მექანიზმი როგორ ხდება, რანაირად ხდება. თუ მენდობით არსებობს და თუ დავჯდებით, შემიძლია აგიხსნათ, ასე ვთქვათ, ყრილობის გარეთ. არსებობს ამის შესაძლებლობა. მე სწორედ ეს ვთქვი, ჩვენ გვაქვს ეს შესაძლებლობა, ოღონდ მას გამოყენება უნდა. თუ გვენდომება, გამოვიყენოთ. მონდომება მარტო სიტყვიერად არ ყოფნის გზა არის გასავლელი, სადაც ჩვენი აქტიურობაც არის საჭირო. ყოველისგან, თითოეულისგან გარკვეული წვლილის გაღებაა საჭირო. ამაზეა საუბარი, რომ აქ ჩვენ ცოტა პასიურობთ. თქვენ მოგვახსენეთ ვინ ბრძანდებით და მობრძანდით და მობრძანდით რა? კი გენაცვალე. მე ვარ თეატრიდან ასმალაშვილი ელჯუჯა. ჩვენ ბრძანებთ, რომ ჩვენი გაერთიანება შეძლებს ხელისუფლების პოლიტიკის შეცვლა. უпросторо ხელისუფლების შეცვლა. ჩვენ გვინდა ესეთი მძლავრი ლიდერი. იმასე მეტი მძლავრი, ვიდრე სააკაშვილი. ანარჩევის შემთხვევაში ჩვენ მთელი მასა 1.5 მილიონი ვერაფერს. ჩვენ გვინდა მძლავრი ლიდერი, რომელსაც უნდა გავუყვეთ ჩვენ. ჩვენ უნდა გავუყვეთ ლიდერს. შემთხვევაში ჩვენ ვერაფერს ვერ გავუყვეთ. კი ბატონო, არის წინადადება რომ ლიდერი გჭირდება. ვინმე სხვა აზრი აქვს, რომ ლიდერია საჭირო. რა თქმა უნდა, ყველა საქმეს თავისი ლიდერი სჭირდება. ერთი წუთი პასუხს გავცემ ბატონს, რომ ერის ლიდერი არც ასე ადვილად ყალიბდება. მას
ან შექმნა უნდა ან დრო უნდა იყოს რომელიც თვითონ დრო წარმოაჩენსო რა მაგრამ უნდა იყოს რაღაცა შემთხვევა რომელმაც უნდა მისცეს საშუალება ადამიანს რომ იგი ლიდერად თუ გმირად იქცეს მაგრამ არის შემთხვევები რომ ლიდერი ის ლიდერი რომელსაც ჩვენ ველოდებით არ არის და რადგან არ არის ამიტომ რა ვქნათ მაშინ ხომ ევალება იმ ერს იმ ხალხს თავისი ლიდერის წარმოჩენა როგორც იტყვიან ვიღაცას რომ უთხრას რომ იცი რა აი შენ გავალებთ ამის გაკეთებას და გააკეთე ეგ ერთი მეორეც დამთავრდა კერპების ერა 12 წელიწად ამას ვლაპარაკობ არ გამოჩნდება ის უფლისწული როგორც იტყვიან ჭაბუკი თეთრ ცხენზე და ასე შემდეგ ამხედრებული როგორც ჩვენ გონია მოვა და ის გადაგვარჩენს სხვა რაღაც ხდება ხალხი სწორედ ერმა უნდა გადავწყვიტოთ ახლა ლიდერი ახლა ამ შემთხვევაში ჩვენი ეროვნული ხელოვნება თუ მოვიპოვეთ ჩვენ ერის სახელი ამოსვლის უფლება ლიდერი იქნება და არის უკვე ჩვენი არჩეული ამ ეროვნული ხელოვნების პრეზიდენტი ლიდერი იქნება კიდევ ის ვისაც პრეზიდენტი თავის თავმჯდომარედ აირჩევს და ასე შემდეგ ჩვენ უნდა ვანდოთ ვიღაცას ეს ლიდერობა ხო და ახლა კოლექტიური გადაწყვეტილება ახლა კოლექტივი არ მიყვარს ამ სიტყვის ხმარება მაგრამ ერთობლივად უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება ყრილობა სწორედ ამისთვის არსებობს ეს საკითხი თუ დამიჯერებთ მიტინგებით და ბარიკადებით არ წყდება სხვა დროა ჩვენ ვერ შევძლებთ ამის გაკეთებას თუ კი არ მოგცა ვიღაცა იმ ბარიკადების გაკეთების და ბარიკადების ასვლის უფლება ჩვენ ვეგონა და გონია რომ ამას ჩვენ ვაკეთებთ მაგრამ ეს დადგმული სპექტაკლები იყო რომელშიც ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ვითხდება კონკრეტულად ვიღაცამ გამოგვიყენა ჩვენ სასარგებლო იყო მივიღეთ ხო ყველა მივიღეთ მონაწილეობა მაგრამ როგორ განვითარდა შემდგომი მოვლენები აღმოაჩინეთ რომ ჩვენ კი დავდეთ თავი ამ ყველაფერზე მაგრამ სხვას დარჩა ეს ქვეყანა აი შედეგი ამიტომ ხალხმა თვითონ უნდა ავიღოთ ახლა ეს ლიდერობა ხელში და თვითონ გამოვაჩინოთ ეს ლიდერი და თუ მეთანხმებით ამ შემთხვევაში ჩვენი ყრილობა უნდა იყოს ის ლიდერი ჩვენი ყრილობის მიერ არჩეული პრეზიდენტი უნდა იყოს ეს ლიდერი და მე სწორედ ამ იურიდიული საკითხის გადაწყვეტას ვახდენ რომელსაც უფლება ექნება ხალხის სახელით გამოვიდეს და უფრო დიდ ასე ვთქვათ სიმაღლეებზე დააყენოს ერის ასე ვთქვათ